მოგესალმებით, მეგობრებო. 5 თებერვალს მისი უდიდებულესობა კრისტიანო რონალდუ 40 წლის გახდა. ვულოცავ კრისტიანოს ამ თარიღს და სიუ ჯანმრთელობას, სიუ ბედნიერებას ვუსურვებ. მე კი ამიტომ დღეს მაცვია პორტუგალიის ნაკრების ფორმა, მაინც ხაზს უსვავ რომ ვიღაცას ბელორუსიის არ ეგონოს. და მინდა საჩუქრად დღევანდელი მონოლოგი მოგიძღვნა ჩემო კრისტიანო. შეხედე, მე ბარსელონას ფანი და თაყვანისმცემელი მონოლოგს გიძღვნი შენ. დამიჯერე შეიღზე ნაკლები საჩუქარი ეს არ არის. ასე რომ მე მონოლოგს მოგიძღვნი 100%-ით და დაბადების დღე რომ მექნება შენ შეიხი რასაც გიძღვნის ის მომიძღვენი სულ 1%. ესე იგი მოიცა 200 მილიონის 1%, 2 მილიონი, ხო რა? ხო, 2 მილიონი, აბსოლუტურად ნორმალური თანხაა. კარგი, დავიწყეთ. მახსოვს 40 წლის რომ გავხდი, მეუბნებოდნენ რომ ოთარო, არიო ბიჭო, ასაკიო ციფრებიაო, მხოლოდო ყოველთვის ეჭვის თვალით უყურებდი მე ამ გამონათქვამს და ამ მოსაზრებას, მაგრამ კრისტიანო, შენ 40 წლის ასაკში ალ-ფატეხს გოლი გაუტანე? სადაც მეკარე იყო ნავაფ ალ-აკიდი? ჯერ ტრიბუნებთან რომ მივარდი, მერე ისე იყვირე, მაისური გაიხადე და ბოლოს სტადიონის ტრიბუნაზე რომ ავარდი, მე მაშინ დავწუნდი რომ ასაკი მართლა ციფრებია ძმა. მაგრამ რა მიკვირს იცი? ბიჭო, SMS-ი რომ მოგდის 30 მილიონი ჩაგერიცხაო და რეაქცია რო არა გაქვს. ალ-ჰილალს რო პენალტი გაუტანე, რა გატირებს 40 წლის კაცს? არა, ნუ აი სასწაული ხარ ჩემო კრისტიანო. სასწაული, აი ნამდვილი სასწაული. კიდევ მინდა გითხრა რომ მეორე სტერეოტიპიც დაარღვიე შენ. აბსოლუტურად ყოველ შემთხვევაში ჩემთვის დაარღვიე ბატონო რონი. აი ჩემს ჯეელობაში ბრიუს ლიზე ამბობდნენ ხოლმე რომ გულიო კუნთად გადაექცავ. ახლა მე როგორც ექიმი, რადიოლოგი, პროფესორი და უბრალოდ კარგი ადამიანი, რა თქმა უნდა ვიტყვი რომ ეს სისულელეა, ჯერ ეს ერთი გული ისედაც კუნთია. ანატომიურად, ხო, მაგრამ შენ მონდომებას და ვარჯიშებს რო ვუყურებ, მე შეიძლება მთელი მედიცინა უყუღმა დააყენო, შემოატრიალო და გული კი არა, მთელი ორგანიზმი კუნთად გადააქციო. ჩემო რონალდო, დედაშენს აქვს ნათქვამი რომ სიღარიბის გამო აბორტის გაკეთებას ვაპირებდიო კრისტიანოზეო. მაგრამ მერეო გადავიფიქრეო. მე რა მგონია, იცი? რო გაეკეთებინა, შენ მაინც დაიბადებოდი ისეთი მიზანდასახული. მოკლედ რომ თქვა, ყველას ეშინია დროს ეშინია პირამიდების, პირამიდებს კი კრისტიანო რონალდუს. გულწრფელი მადლობა ამისთვის სამი ოქროს ბურთით ნაკლებიანო შენა. ხო, ეხა სერიოზულად რო ვთქვა, კიდევ იმისთვის გიხდი მადლობას, რომ მესი ასეთი დიდებული ფეხბურთელია. ესეც შენი დამსახურებაა, სხვათა შორის, ისე მოდი და გამოტყდი და ცოტა კი დაგეწყო ასაკის სახეზე რა. აი, მადეირაში რომ რამდენიმე წლის წინ ძეგლი დაგიდგეს. ხო, საერთოდ რო არ გავდა. ახლა ნელ-ნელა ემსგავსები, ბიჭო. სხვათა შორის ეს მადეირელები ნამეტანჭკვიანი ხალხი ყოფილა. აი, სტადიონს, ფეხბურთის გუნდს, ან აკადემიას კი არ დაარქვეს, შენი სახელი დაარქვეს აეროპორტს. ხო და ვისაც ახლა იუვენტუსში რონალდუს თავით გატანილი გოლი აქვს ნანახი, აბსოლუტურად ლოგიკურია რასეთში. აეროპორტს უნდა ერქვეს კრისტიანო რონალდუს სახელი. რა, არაფრინდა ბოინგის სიმაღლეზე. ხო, რომ არ გამორჩეს, თბილისში დინამოს აკადემიაში რო იყავი ჩამოსული, ამისთვისაც მადლობას გიხდი. ამის მერე მაგ აკადემიას საქმე კარგად წაუვიდა, კვარა, ზურიკო, მამარ და კიდე უამრავი მაგარი ნიჭიერი ფეხბურთელი. ახლა თვითონ თბილისის დინამოს რაც შეეხება, პრინციპში შენ ხო აკადემიაში იყავი ჩამოსული თბილისის დინამო რა შუაში. კალდინა კალდასი მახსენდება კიდე.
კრისტიანო, ეს რომელი ქალია ხალხო იცით? აი პატარა შიერ კრისტიანოს რესტორნიდან საჭმელს რო აჭმევდა. ხო და მე რონალდომ მადლობის ნიშნად რესტორანი რო უყიდა. არ არის უმაგრესი ადამიანი? მე რა უიღლო კაცი ვარ ისე რა რესტორანში. ვინ ჩემ მაგიდას უახლოვდება, ყველას ვეპატიჟები, ყველას ვასმევ, ყველას ვაჭრევ, მაგრამ როგორც ცხონებული ბაბუა ჩემი იყო და თითზე გადასახვევი არ უჩუქებია არავის ჩემთვის. მოკლედ, ჩემო რონი, დღეს ისეთი დღეა, უნდა ვთქვა, რომ მესის ჯობი ხარ ჩაცმაში. მაგრამ თავშიც ნუ აგივარდება ახლა კაცო. მესის ჩაცმაში ყველა ჩემი სცენარისტი ჯობია, დაჟე ოპერატორი გიორგიც. ასე რომ არ არის ეგ ახლა ძალიან საამაყო. კიდე რატო ხარ იცი მაგარი? ეგ შენც არ გეცოდინება. გეტყვი. რონალდო ხო იცი? რონალდო ბრაზილიელი. გენიოსი იყო, ძმაო, ფენომენი, მაგრამ შენ ისეთი მაგარი გამოდექი, რომ იმას კიჭა თუ არ დაამატე წინ, ყველა შენ გონი ხარ. ანუ სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი კიჭა რონალდოდ გადააქციე. ხო, მონოლოგის გარდა კიდე მქონდა ერთი საჩუქარი, მესიზე მაქვს მაგარი ხუმრობა რა. მაგრად გაგისწორდება. მაგრამ ჩემს დაბადების დღეს დაველოდები ახლა მე, შენ და შეიხი რას იზავთ შევხედავ. და მე გეტყვი ამ ხუმრობას, მაგრამ ისე როგორ იწყება, იცი? მესი ისეთი დაბალია. აი ეს იყოს და 41 წლის რო გახდები, ამ ხუმრობას დავამთავრებ. ხო რა არის 1% შენთვის არც არაფერი რა. აგერ ძმაო დავითვალე და ახლა ეს მონოლოგი რაც მიმდინარეობს ამ დროს შენ $500 უკვე იშოვე და მე 0.2 მიასცედი თეთრი. ანუ 0.002 თეთრი. ისე პატარა უნდა მოგიარო და მაინც უნდა გიგფინო, ხო იცი ეს ძველი ქართული იგავი როა მორიელი ვარო, მეო და სისხლში მაქო კუსრუაზის. ხო, არ შემილია. რა ვქნა ჩვევა მაქვს ასეთი რა. ბიო იმ არგენტინელ ბიჭს ვერაფერი რო ვერ უქენი, იმიტომ მოიყვანე, ხო არგენტინელი ცოლი. ვითხარი რა, გეკეთები რა, იმას რომ არ ვარ მართალი, შენ მართალი იყავი ჩვენ ნაკრებთან რო იჭიჭყინე. თქვენ კი გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი პანამის არხი, დროზე გამოიწერეთ, მithქვავს მე სანამ მიიერთა ტრამპმა. ხო. და იქ ნახავთ როგორ ამბობს გელა გორძაძე 20 თეთრი მაქვს წევიდეთ რა მევჭამოთ. მე შეგახსენებთ რომ ჩვენი სპონსორია კომპანია LeaderBet-ი, დიდი მადლობა LeaderBet-ს. ასევე ჩვენი მხარდამჭერია მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსი LeaderSport Arena, სადაც ჩვენი სტუდიაც იმყოფება. ახლა რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, ძალიან საინტერესო სტუმრები მყავს დღეს, საფეხბურთო კლუბ სართიჭალის შტურმის მენეჯერი ირაკლი მოდებაძე და მთავარი მწვრთნელი თორნიკე ჩადუნელი. მოგესალმებით. ეს ჩვენი გუნდისგან ეს მაისური თქვენ საფიჭალის შტურმის მაისური. რა მაგარია, გრაცის შტურმის მაისურიც მაქვს. კანდელაკმა მაჩუქა ილიამ. ახლა მექნება სართიჭალის შტურმიც. კი ბატონო. კარგია, ნეტა შევხვდეთ ერთმანეთს ევროპა ლიგის ფინალში. ამას აქ ასე გადმოუკიდებ, რომ ყველამ დაინახოს. აბატონო. აჰა. აბა, დაბძანდით. როგორ ხართ, მეგობრებო, ვიცი დიდი გეგმები გაქვთ და ახლა ნელ-ნელა რო დავიწყოთ. პრაქტიკულად თქვენ ხართ ქართული ჰოფენჰაიმი. ანუ სოფლის გუნდი რა. ხო, ეგრე არ გამოდის? იმიტომ რომ ახლა სართიჭალაში მე სიმართლე გითხრათ, ჩხაკუნა პაპას დუქანი ვიცი. კი. ხო და შტურმიც თუ ყოფილა და ფეხბურთიც თუ ყოფილა, ასეთ დონეზე თან პირველად გავიგე. მოგვიყევით აბა რა გეგმები გაქვთ? მოკლედ მართლა სოფლის გუნდი ვართ და თავიდან რომ დავიწყეთ სოფლელებს გვეძახდნენ ყველა, მაგრამ ისე შემოვედით ამ ქართულ ფეხბურთში რომ ეხლა ყველა ანგარის გასაწევ ძალად გთვლის. მინდა რომ წელს დავბრუნდეთ ლიგა 2-ში. აჰა. თორე ლიგა 2-ში ვიყავით და
საკმაოდ კურიოზულად გამოვარდით, მაგრამ გვინდა რომ დაბრუნდით. ანუ მე ლიგა 3-ში გავარდით? კი, ლიგა 3-ში გადმოვარდით. 60 მეტრიდან გავუშვით პლეი-ოფში გოლით. ეგრე გამოვარდით. რას ლაპარაკო? კი. 60 მეტრიდან და გამოვარდით. ვა! და ლიგა 3-ის მერე არის კიდე რამე? კი, ლიგა 4-ია და მერე ლიგა 5, რომელსაც რეგიონული ლიგას ეძახიან. აჰა, ანუ ეგ არ გვინდა. ეგ არ გვინდა. ჩვენ გვინდა ლიგა 2-ში დაბრუნება. კარგი. ხაშლამა გიყვართ? კი. ხა ისეთი რეგიონიდან ვარ, თანაკე ჩხაკუნა პაპა ახსენეთ და ხაშლამა რო არ გიყვარდეს გასაკვირია. სტადიონი აკადემია გააქვთ? კი. სხვა გუნდებისგან განსხვავებით ბევრ გუნდს არ აქვს, მაგრამ ჩვენ გვაქვს მაგის ფუფუნება, საერთოდ ბავშვთა აკადემიით დავიწყეთ და მე გავაკეთეთ დიდი გუნდი. აჰა, გასაგებია, მენეჯერს მინდა ვკითხო, როგორი ბავშვები მოგყავთ აკადემიაში, ანუ ვინც ჭიდაობაში არ ივარგა და მე ფეხბურთზე მოგყავთ. ძირითადად არის ადგილობრივი, უფრო ადგილობრივის ენიჭება უპირატესობა იმ კუთხით, რომ მაინც იქ არაფრიდან შეიქმნა ეს სკოლა და გვინდოდა რომ ჩართულობა მაქსიმალურად ყოფილიყო ადგილობრივების, მაგრამ იმ 400 ბავშვიდან დაახლოებით 140 არის თბილისელი, დანარჩენი ადგილობრივი. და თქვენ ეძებთ თქვენ სელექციას? ყველა ჩართულია, ამაში მთელი კლუბი არის ჩართული, რომ პერსპექტიული ბავშვები მოვიდეს. მეც მინდა ჩავერთო, ორი ვარიანტი მაქვს. ერთი 4 ნომერზე და არა, 3 ნომერზე და ერთი 9-9-იანზე. აბა ნახეთ, აბა გელა მოდი ერთი. ზუსტად შემოდი. მოდი დადექი. 9-9-იანზე არა. შემოდი აქ, არა, ეს 3 ნომერზე. 3 ნომერზე. დადექი აქ, ამოდი. აი ზუსტად ეხლა გავდივართ სასელექციო პერიოდს და ვეძებთ 3 ნომერს ვეძებთ. 3 ნომერს კი, ვეძებთ. აკადემიაში ივარგებს, ახლა მთლად ბავშვი არ არის და 9-9-იანზე მყავს, ვახო, მოდი. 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 აი ამოდი აქა. აბა შეხედეთ. კი, აქ მაყოფილებს. 9-9-იანზე. სტადიონზე შეიძლება ვერაფერი გააკეთოს, მაგრამ ხაშლამას ჭამს იმის დედა ვატიკე. თამაშის მერე წავალთ ხოლმე ჩხაკუნასთან და იქნება ხაშლამა მწვადი. ხო, ანუ მეც აქტიურად ჩავერთვები და კიდე შემოგთავაზებთ ხოლმე პერიოდულად. ახლა კარგი, სერიოზულად რო ვთქვათ, საიდან დაიწყო ეგ პროექტი? ანუ აი როგორ ჩაისახა, ვის მოუვიდა თავში აზრი, რომ სარდიჭალაში გუნდი გაკეთებულიყო? 2017 წელს მე დავიწყე 5 ბავშვით. პირველად რომ გამოვაცხადე 5 ბავშვი მოვიდა და აქედან დავიწყეთ მე და ჩემმა ორმა მეგობარმა. ხო. საერთოდ არ ქონდა დიდი გუნდი გეგმაში ჯერ, ვიდოდა რომ კარგი ბავშვები აღვეზარდა, მაგრამ ეს ბავშვები რომ გაიზარდნენ და მივედით 17 წლის ასაკამდე რომ მივიდნენ, უკვე მე მოითხოვა ამ ბავშვების რესურსმა მოითხოვა ის რომ დიდი გუნდი ყოლოდა და მე აქედან ფიქრობდით უკვე სახელზე. რა დაგვირქმია და კარგი სახელი შევარჩიეთ, გრაცის შტურმის გამო არ დაგვირქმევია, ქართული სახელია და შტურმივით შევარდეთ ქართულ ფეხბურთშიო და ესეც მოხდა. შტურმით? კი. ავიღოთ. კარგი, ფეხბურთელები რა სიტყვენ ხოლმე? ანუ როგორი პირობები აქვთ? ვაკავთ პირადი მძღოლი, სამჯერადი კვება, თუ როგორ პირობებს თავაზობთ? ეს თბილისთან არსებული არის მაინც ახლა ეს კლუბი და თბილისიდან არის სპეციალური ემსახურება ავტობუსი ფეხბურთელებს, არის რომლებიც ჩამოსულები არიან და ზოგი თბილისში ცხოვრობს და სარდიჭალაშიც არის ადგილი, სადაც რჩებიან ხოლმე და პირობები არის ინფრასტრუქტურის კუთხით ძალიან კარგი. მე და იშვიათი ინფრასტრუქტურა აქვს ამ კუთხით. ისეთი საფეხბურთო გარემო არის, ფიტნეს დარბაზი ახლა აშენდა თავისი ინვენტარით პლუს ბოლოთაობის ხელოვნურით, ახლა კამერების სისტემის დამონტაჟება იწყება და ძალიან ისეთი თანამედროვე სტადიონი არის აშენებული. აი მე ფეხბურთელი არ მინახია რომ ჩვენ თან ჩამოსულიყო და უკმაყოფილო თქვათ არჩენილიყო. ასე რომ მაგ კუთხით ერთ-ერთი მოწინავე არის ეს კლუბი და მეც პირადად გაკვირვებული დავრჩი ადგილზე რომ მივედი, პირველი შეხვედრა რო იყო ჩემი, ასე რომ ძალიან გამიხარდა რომ ესეთი ერთ-ერთი ეს სტერეოტიპი დანგრეულია სოფლის გუნდი. ხო, სოფლის გუნდი ესეც ცუდს ნიშნავდა. ეს სოფლის გუნდიაო. ეს იქ არა, საერთოდ არ ნიშნავს ჩემთვის ცუდს, მაგალითად. ხო არის ხოლმე ჩვენ ბავშვობაში ეს რა გუნდია, სოფლის გუნდიაო, ესეთი არა. აი ცუდად რომ თამაშობდნენ მაგალითად აი სოფლის გუნდია. ეს სხვათა შორის მე თურქეთში გავიცანი აიაქსის ფანები.
რა პერიოდში იცი, აი შოთარო თამაშობდა არველაძე და ანუ ქართველებზე გაგიჟებულები რო იყვნენ და ალკმარზე ამბობდნენ სოფლის გუნდიაო. ალკმარიც სოფლის გუნდი იყო, გრონინგენიც სოფლის გუნდი იყო, ტვენტეც უტრეხტიც სოფლის გუნდი იყო, მაგრამ ერთადერთი ვერ იტანენ ფეინორდს, მაგრამ სოფლის გუნდს არ ეძახდნენ. ანუ როტერდამის ფეინორდის და როტერდამის სპარტას გარდა, აიაქსს ხო და PSV-ს გარდა, ყველა სოფლის გუნდს ეძახდნენ. სოფლის გუნდი და ნეტა თქვენ ალკმარის დონეზე ახვიდეთ. და გვეძახონ სოფლის გუნდი. და გვეძახონ სოფლის გუნდი. აი ჩვენთან ერთად სხვათაშორის შტურმი ახსენე და იგი მოლაპარაკებას დაწყებულია მესეურებთან, რომ ჩვენ ასე თქვა მემორანდუმი გაფორმდეს და შტურმი იყოს პირველი ხაზი თქვა იმ ახალგაზრდა ფეხბურთელის, რომელსაც შეიძლება რომ ევროპული კარი გაიხსნას. ასე რომ ჩვენთან ეგ მომენტი დაწყებულია და მაგასაც ისე მოუწოდოთ ველოდები. მე როგორც ვიცი, ოთარ კიტეიშვილის ძმა გადაიბირეთ. კი ბატონო. კი. გადაიბირეთ. ეს სახელმა შტურმმა გადაწყვიტა, მაინც ეს ბედი თუ ოთარმა უთხრა რომ შენ წადი, მე შტურმში ვითამაშებ და შენ. შენ შტურმში ითამაშეო. ორივე შტურმში ვითამაშებ. რა პოზიციაზე თამაშობს? შემტევი ნახევარმცველი 10 ნომერი. პატარაა ოთარზე? კი. არანაკლებ ნიჭიერი სხვა. არანაკლებ ნიჭიერი. ცოტა ზარმაცი. ცოტა ზარმაცი. კი. აჰა, ნუ მწვრთნელი ამბობს ამას ახლა, მე ხო არ ვამბობ. თვითონაც იცის. ხო, ანუ ახლა თქვენ გაძლიერდით და ლიგა 2-ში უნდა დაბრუნდეთ. კი. ხო, დროზე დაბრუნდით ლიგა 2-ში, იმიტომ რომ თბილისის დინამოს საქმე ისე მიდის, რომ შეიძლება შეხვდეთ ლიგა 2-ში თბილისის დინამოს. ვეცდებით რომ ხო, ისეთი გზით მიდის თბილისის დინამო, რომ თქვენ რო დაბრუნდებით ლიგა 2-ში, შეიძლება ის დაგხვდეთ იქ. ყველაზე დიდი დერბი თქვენთვის რომელია? საგარეჯოსთან? ალბათ გარეჯთან, კი. გარეჯთან. გითამაშიათ? კი, შარშანი თამაშით. ეს ლიგა 2-ში? ლიგა 2-ში. სანამ გადავიდოდნენ ლიგა 2-ში. რა ქენით მე? ორჯერ ფრევით თამაშით, ორჯერ წავაგით. მაგრამ კარგი 4ჯერ შეხვდით ერთ სეზონში. კი. 2 ფრე, 2 წაგება. მარცხი. მაგრამ კარგი 4-ვე კარგი თამაში გამოვიდა. ხალხი დადის სტადიონზე? ჩვენთან კი სულ სავსეა. 520 კაცზე იყო ტრიბუნა გაკეთებული და იმდენი ხალხი დადიოდა, რომ ფეხზე იდგა და გავადიდეთ ეხა და 1200 კაცამდე ავიდა. და დადის ხალხი. კი. აი ხა მითხარით სართიჭარელი კომაგი როგორია? სართიჭარელი კომაგი ძალიან კრიტიკულია სხვათა შორის. აჰა. ძალიან ბევრი უნდა ეცადო რომ თავი მოაწოდო, მაგრამ სამართლიანები არიან რა. თავიდან კარგად გვექცეოდნენ, არა, გინება და ესეთი რაღაცები არ იციან, არ უყვართ. ხო. უბრალოდ აი გაბრაზება იციან და უხეშად გეტყვიან რომ რატო წააგეს თამაში და რატო ვერ მოგ სულ მოგება უნდათ რა ყველას. იცი რა, ეხა რაღაცა თან ჯერა და თან ფიცი მწამს ბოლო მაგვირვებს ეხა სართიჭალელი ვაიმე რატო წააგე ეს თამაში ასე არ არა, გინებით არ გინებია როგორც სხვაგან მაგალითად. ხო. წარეთ მაგრამ რატო წააგეც არ იქნება. სტადიონზე თამაშის დროს რა ხდება ხოლმე? თამაშის დროს ძალიან მაგარი გულშემატკივრობა არ ჩერდებიან ერთი წამით. ზოგჯერ ისე ხმაურობენ, რომ ჩემი ხმაც არ ესმით ფეხბურთელებს. ზოგი ნასვამი მოდის. და ესე რა, მაგრამ ისეთი წელი მქონდა, რომ რვარდაელიათ არ გამოდიოდა. ხო, ისე სტადიონზე დალევა თუ არის ხოლმე, აი თამაშის დროს. კი, ლუცვამენ ხოლმე. ლუცვამენ. ნუ ეგ მთელ მსოფლიოში ეგრეა. და 1200 კაცი სულ იკრიბება. არა, 1200 კაცზე ეხლა გავაკეთეთ. ეხლა ველოდებით ლიგას. ეხლა ელოდებით. 1200 კაც, თორე 1000 კაცამდე სულ დადის რა. დადის ეხლა რა, დრო ვითვლით ხოლმე ეხლა. რო ითვლიან არის ხოლმე 1000, იმიტომ რომ ფეხზე რო დგანან, მე იქ უკნიდან დგანან და ფიზიკურად ადგილი არ არის ხოლმე რომ დაჯდნენ. კარგი, ირაკლი გორის დილაში თამაშობდი. მერე მუშაობდი გორის დილაშიც, ბათუმშიც, უკრაინაც იყო, ხო? ასე რომ ახლა კომაგებზე ალბათ ყველაზე კარგად შენ შეგიძლია საუბარი. ვინ არის ყველაზე რთულად ასატანი საქართველოში? ან თუ გინდა სადაც გიმუშავია? კომაგი რთულად ასატანი. ნუ რეგიონში ძირითადად მაინც უფრო რეგიონში დადის გულშემატკივარი. არა, პრინციპში ბათუმში, ქუთაისშიც არაკლია გულშემატკივარი, მაგრამ ნუ თბილისს აკლია მაინც. რთულად ასატანი, რა ვიცი, ხა ესე რო გითხრათ რთულად ასატანი, ყველა მოწინააღმდეგე გუნდის გულშემატკივარი მარტივი ასატანი არასდროს არ არის, როდესაც იგებ ზოგადად რა. როცა იგებ განსაკუთრებით. ხო. ხო და აი გაცილებით რთული არის, როდესაც ახლოს არის ტრიბუნა, სამწვრთნელო სტაფისთვის, როდესაც ახლოს არის ტრიბუნა და იქვე ზიან. ეს ყველაზე რთული მომენტია, რადგან შენ აქედან რაღაცას ეძახი, იქიდან მეორეს გეძახიან და რაღაც ეს მომენტები არის, მაგრამ ეს რთულად ასატი ზოგადად
ვერ ვიტყვი რომ საქართველოს ცუდი გულშემატკივრობა არის რა. გორშიც ეხლა ადრე დადიოდა ხოლმე ეს რომ აი მოკლედ დინება და ასე შემდეგ, მაგრამ ბოლო პერიოდი მე ჩემი პერიოდში ყოფილი არ მახსენდება რაღაც ესეთი ძალიან ესეთი ფაქტი რომ თუმცა ეხლა გააჩნია რა მე იქ რო ვიყავი ალბათ მაგიტო არ მახსენდება, იმიტომ რომ ჩვენი გულშემატკივარი იყო და აი მოწინააღმდეგეს შეიძლება უფრო ახსოვდეს. რაც მახსენდება ეხლა ჩემი კარიერიდან პირველი დღე უკვე 17 წლის ჩავედი და როგორი პერიოდია იცი რომ აი რომ მიდიან და რო რჩებიან ხოლმე საზღვარგარეთ აი მოცეკვავე წავიდა გაყვა დარჩა ის დარჩა და არავის არ გვინდა უკან დააბრუნება და ვარ სინჯებზე უკრაინულ გუნდში და ესე იგი დაიწყო პროცესი ვარჯიშის თურქეთში ვარ ჩეკრებაზე რა დაიწყო პროცესი და ჯერჯერობით ყველაფერი უბურთოთ არის დავრბივართ ხო და ეს არ იყო მაინდამე ჩემი პლუს ეს სირბილი და ძალიან დიდი დატვირთვა როგორც იქნა გადავედით ბურთთან მაგრამ ერთ-ერთი სავარჯიშო იყო ბურთთან რომ ესე იგი წყვილში უნდა ყოფილიყავი ბურთთან ბურთიანი გარბის და უნდა დაწეულიყო მეორე და დიდი მანძილი უნდა გაევლო და უნდა გაეტანა კარში და მეორე უნდა დაწეულიყო ასე ვთქვათ რა და მე მოვხვდი წყვილში ერთ აფრიკელთან რომელიც ძალიან ჯანზე იყო ძალიან მაგრამ ყველაზე სწრაფი იყო ვაფშე უკრაინაში მე მგონი ეგ და ესე იგი რამდენი წავიღებ მეწევა ეს რა დამეწია მე ვატყუებ დამეწია ერთხელ ორჯერ და ნუ მოკლედ ფიქრობ უკვე რა გავაკეთო იმიტომ რომ ეს ძალიან სწრაფია რა და ნუ მესმის ახლა რომ ეს ფაქტურად მიშვებს გუნდიდან ახლა მე სინჯებზე ვარ გადავწყვიტე რომ იმიტომ რომ აღმოჩნდა ესე იგი უკრაინელი აფრიკელი იქ დაბადებული ასე ვთქვათ უბრალოდ ნუ აფრიკელია და რუსული იცოდა რა და ვეუბნები რომ მივიწი ახლოს და რა ქვია მეთქი შემეთქი და მე ვიწია მქვიაო ეს მე და ვიწია მეთქი სინჯებზე ვარ მეთქი და შეგიძლია რომ არ დამიწიო მეთქი ესე მოიწია ჩემთან ახლოს და შე რა ქვიაო მეთქი ირაკლი მეთქი მე სინჯებზე ვარ მეთქი მაშინ სხვა წვილი ნახე და ბოლოს როგორც იქნა გავიშალეთ იმას სხვა წვილი ნახა მე სხვასთან მივედი და ისიც დარჩა და მეც ამ სეზონის გეგმებზე რო ვისაუბროთ მეს დაბრუნება გინდათ გასაგებია და ეს აბსოლუტურად სწორია და ლოგიკურია რო გინდათ შანსები რამდენი როგორ შეაფასებდით სეზონი რო იწყება 16 გუნდია ჩემპიონი 16-ვე გუნდს უნდა გადასვლა ხო გადადის რამდენი გადადის 2 პირდაპირ გადადის და ერთი თამაშობს 2 პლეიოფს 2 თამაშობს პლეიოფს 2 პლეიოფს შარშან მაგალითად 4-ვე გუნდი გადავიდა ლიგა 2-ში და 4 გუნდი გამოვარდით 2 პირდაპირ გადავიდა 2 პლეიოფით მეორე ვინ გამოვარდა თქვენთან ერთად მეორე არაგვი კი პლეიოფში და ვიჯორჯია და ხობის კოლხეთი გამოვარდნენ პირდაპირ არა და ვიჯორჯია ერთ დროს კაცო რა ძლიერი გუნდი იყო კი საქართველოს ჩემპიონი ერთ დროს თბილისის დინამოც კარგი იყო რა ვიჯორჯიის გაგვიკვირდა ხო შანსებზე ვისაუბროთ ანუ თავარი კონკურენტები ვინ არიან თავარი კონკურენტები იქნება ისე ვიჯორჯია არაგვი გორის გორს უნდა ამბიცია აქვს რომ გადავიდეს კარგი გუნდი ყავთ გორის დილასთან რამე კავშირი აქვს? არა, ერთი არის კერძო, გორის დილა არის კერძო და გორის გორი არის მუნიციპალიტეტის. გორის გორი მუნიციპალიტეტის. კი, მაგრამ გორის დილა ეხმარება ხოლმე ლეგიონერებით. აჰა. კავშირი აქვს მაინც ერთმანეთს. გასაგები მაინც აფილირებულია რაღაც გარკვეული დოზით. კი, რომელი ფეხბურთელიც იქ ვერ აკმაყოფილებს დონეს, მე აქ უშვებიან გორის დილას, გორის გორში. კარგი, ანუ ეს ძირითადად ეს 5 გუნდია? კი. თორე უნდა 16-ვეს. ისე 16-ვეს უნდა. 16-ვეს უნდა. კარგი და თქვენი კოზირი რა არის? ანუ ვინ ყავთ? ჯოკერი ვინ ყავთ გუნდში? ჯერ ჯოკერს ვეძებთ. ეძებთ. კი. კაი, ტუზი ვინ არის მაშინ? ტუზი კიტეიშვილი. კიტეიშვილი. კი. კიტეიშვილი, შემტევი ნახევარმცველი, ცოტა ზარმაცი. კი. 400 ბავშვი ყავს აკადემიაში. ეს სულ უფასოა ეს აკადემია და ეხლა იმ აკადემიის გაზრდილი ერთი ბავშვი ამოწიეთ დიდ გუნდში 14 წლის არის. აკვირდება U15-ის ნაკრები. აჰა. შარშან ყავდა ორი ყავდა ჩვენი გაზრდილები ნიორაძე და ფერაძე შარშანდელ სეზონში გამოიძახეს 18 წლამდე ნაკრებში. ანუ ყოლია ჯოკერები. ჯოკერები ყოლია. კიდევ ერთ ჯოკერზე მოვყვები ერთ ისტორიას, რომ რეზო ძუძუაშვილი დაინიშნა, მიხიჩა ბოლოს ქუთაისის ტორპედოში
ბევრი ფეხბურთელი წავიდა და ეძებდა ჯოკერს ისიც. კარგ ფეხბურთელებს ეძებდა სინჯებზე, ვინც ამ საღორიაზე აივლიდა, ჩაივლიდა, ყველა სინჯზე მოდიოდა და მოუყვანეს ერთი ფეხბურთელი, ესეთი გასინჯეო და ვარჯიშის პროცესმა ნორმალურად ჩაიარა და ეხლა ბოლოს თამაშობთ ორ მხრივს და ამ ეს ბიჭი გადაპასს რო აძლევენ დარბის ბურთით რაც კი ფინტია ყველაფერს აკეთებს და ესე გახედა თანაშემწეს და აგი ცირკაჩი ყოფილა ვიჯო. მერე მორჩა ვარჯიში რა და ვარჯიში რომ მორჩა გამოვიდა აქე და მივიდა და მიხიჩო და რა არისო და ფინტები რატო არ გიყვარს და არის და იმიტომ შეჩემო. და ესე მორჩა ეს ისტორია და ამ ჯოკრის ისტორიაც ესე დავთავრდა. ძალიან მაგარი. მოკლედ. მადლობა მინდა გითხრათ რომ მოხვედით, პატივცემულებო. წარმატება მინდა უსურვო სართიჭალის შტურმს. მე აგერ მაქვს 10 ნომრიანი მაისური. ისე 10 ნომერზე ვინ თამაშობს რეალურად? კიტეიშვილი. კიტეიშვილი. ო და დიდი პატივია ჩემთვის. ო ძალიან დიდი პატივია და აუცილებლად გესტუმრებით ერთ-ერთ თამაშზე. ოღონდ თამაშის მერე ჩქაგუნა პაპა რა. დიქანი? კი, აუცილებლად. და წავიდეთ რომ უნდა ოღონდ უნდა მოვიგოთ ეხლა მე წაგებულ თამაშზე кейფი არ შემიძლია. არ შვი. და ბანკეტზეც დაგპატიჟეთ წლის ბოლოს ის შეგენაცვალე. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ ლიგა 2-ში ამოსვლასაც, ლიგა 1-შიც და კრისტალბეთ ეროვნულ ლიგაში ამოსვლას გისურვებთ საერთოდ. დიდი მადლობა. მოკლედ ირაკლი მოდებაძე და თორნიკე ჩადუნელი. მადლობა. გადაცემის წარმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.